დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მოგესალმებით ბედნიერი დილა დღე კვირა მინდა გისურვოთ ყველას და დავიწყებ ბაბით. როგორ ახარ? გადასარევად. აჰა, ფლად ბოლომდე არა. სხვათა შორის კი. ხო, ვიცი. ილია თაფურია გამომაცა სხვათა დღეს მთელი დღე მეტი რაღაცა ხასიათი. ვიცი, ჩემო კარგოთ ყველა არ მოვედი შენთან ამ კითხვით და არა მაგალითად კეთებალთან, ხო? რომელი ფავორიტია ხო ამ პერიოდში? ხო, რასაკვირველია, მაგრამ საქმე რაში ახალ მთვარეობა. გუშინდა დღეს ორი დღე ახალი მთვარე, რომელსაც კირჩხიბი ყველაზე მძიმედ იტანს ტრადიციულად, ხო და მოქმედებს სიკვემოციურ მდგომარეობაზე და ასე შემდგომ. ამიტომ შემოკარგებო დღევანდელი დღე გავიაროთ ცოტა ყურადღებით და ფრთხილად. მაინც, იმიტომ რომ დილით იყო 7 საათზე პიკი. ხო, გუშინაც მოქმედებდა გუშინაც, დღესაც ახტენზე გავლენას, ნელ-ნელა გადაივლის, რაც მეტი დრო გავა, მაგრამ რისი თქვა მინდა, მაინც ფსიქოემოციური მდგომარეობა ადამიანისა არასტაბილურია. ვეცადო დღეს არაფერი ახალი მნიშვნელოვანი არ დაიწყოთ და საერთოდ დღეს და ხვალ ცოტა ყურადღებით. არ გვინდა ზედმეტი ხელშეკრულებები, მოლაპარაკებები, გრანდიოზული საქმეების არისკო მოქმედება, მათი უმრავლესობა წავა არა ისე როგორც თქვენს სურთ. მით უმეტეს დედამიწა ჯერ უარყოფით ენერგოველშია ეს ორი დღე. 4 შაბათიდან 17 რიცხვიდან დაიწყება მშვენიერი პერიოდი. სადღაც 27-ის ჩათვლით, აი ამ პერიოდში მოდით მაქსიმალურად მოსწარით. რატო? წინ დავანონსებ 29 ივნისიდან პლანეტა მერკური კომუნიკაციის მმართველი პლანეტა ხდება უკუმავალი 3 კვირით. რაც ნიშნავს, რომ მე ხელშეუხსნის ახალი იდეების, პროექტების რეალიზაციას და ხელშეკრულებების დადებას და მოლაპარაკებების წარმოებას. ამიტომ იქამდე აი ახლა უკვე 27-ის ჩათვლით. მაქსიმალურად მნიშვნელოვანი საკითხები გაარკვიეთ, მოასწარით, რაც საჭიროა, ყველაფერი გააკეთეთ. მაგრამ დღევანდელი დღე ცოტა ფრთხილად. სხვათა შორის კეთილონსაც კი უნდა ვკითხო. მინდა გითხრა, იმიტომ რომ ტყუპებშია ახალ მთვარეობა. ტყუპებში ხდება ერთმანეთს მზე და მთვარე. ამიტომ გარკვეულ რისკ ჯგუფში ტყუპებიც არის დღეს. და ცოტა ყურადღებით იყავ. თქვენ უფრო ადვილად იტანთ, იმიტომ რომ კირჩხიბი უფრო ემოციურია. უფრო რთულად გავიღვიძე სხვათა შორის დღესაც. აი ხო, რაღაც იცი დეტალებს მიაქცია ყურა, განსაკუთრებით თხილა ცოტა უფროს თაობასთან დღეს და აკურთიად გაგების შემცირების ფონია და ამას მეაქცევთ. ესე იგი, დღევანდელი დღე გავიაროთ რა, მთავარი რა არის? შვიდად. ხო? ჯანმრთელობას ყურადღება და არაფერის არისკო არ დავიწყოთ. კიდე რა მნიშვნელოვანი მოვლენები ვქოთ. ქირონი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასტეროიდი, რომელიც შაბათს ოლთში გადავა კუროს ზოდიაქოში, სადაც მას ძალიან უყვარს ყოფნა. ეს კი რას ნიშნავს? ფინანსური სამართლიანობის პრინციპები დაისადგურებენ. თუ აქამდე იყო მეტი მოტყუების, თელობები და მამაძაღლობები ფინანსური კუთხით, ახლა პირიქით, ობიექტურობა ფინანსური კუთხით ერთიორად გაზლიარდება, რაც ძალიან კარგია. და რასაკვირველია, კვირა არ გამოტოვოთ შემოკარგება. 12 საათზე 26 წუთზე დღე. რა ხდება? მზე გადადის კირჩხიბის ზოდიაქოში ერთი თვით ამთავრებს თავის ეპოპეას ტყუპებში და 12 საათზე 26 წუთზე დაიბადებიან პატარა კირჩხიბები. მაგრამ 12 საათზე 25 წუთზე ჯერ კიდევ ტყუპები გაითვალისწინეთ ხო? მაგრამ რისი თქვა მინდა? ეს დღე არის საკრალური. თქვენ იცით რომ 4 ჯერ იცვლება პორტალი სამყაროში, იხსნება დადებით ენერგია მოდის სამყაროდან, ერთ-ერთი არის 21 რიცხვი. რა ხდება აქ? გვაქვს ყველაზე გრძელი დღე, ყველაზე მოკლე ხანა, ხო? ეს არის ეგრეთ წოდებული ზებუდობა ზაფხულის, თუმცა სადაა ზაფხულს ვერ ვეღირსეთ რეალურად, მაგრამ ყველაზე გრძელი დღე გვაქვს ამ პერიოდში. და აქედან დაიწყება ნელ-ნელა შემცირება დღისა. ეს ყველაფერი 21-ში ხდება, ესე იგი რა უნდა ვქნათ? მოემზადეთ. გინდათ რაღაცა? მაღუთი? მანქანა? სახლი? სიყვარული? ჩამოწერეთ. რაც გინდათ იოცნებეთ. მაგს ეს არის საკრაული 21-ში დავწეროთ. 21-ში, აბარა. 21-ში საკრაული დღე, სადაც გეძლევათ საშუალება, რომ თქვენი იდეების განხორციელება მოხდეს. რაც შეიძლება დადებითი განწყობით შეხვდეთ ამ დღეს და ჩაიფიქრეთ, მნიშვნელოვანი ჩანაფიქრი იქნება შემდგომ ასრულების ერთ-ერთი წინაპირობა. თუ ჩავიწეროთ. არა, თუ ჩაიწერთ, თუ გაქვთ საშუალება, რომ ჩაიფიქროთ, გაგვტესტ ენერგეტიკა კი ბატონო, მაგრამ ბევრს ურჩევნია რომ დაიწეროთ. მაშინ ჩაწერეთ. ოღონდ ის მერე წაიკითხეთ დღეში რამდენჯერმე. ოღონდ წაიკითხეთ როგორ წარმოსახვით. ისე კი არ უბრალოდ წაიკითხოთ ლიტერატურა, არა, წარმოისახეთ ის რაც გინდათ. აი მაშინ იმას ეკნება ძალა. თუ თქვენ წინა პორტალის დროს დაუშვათ 21 მარტს რაღაცა და ჩამოწერეთ წაიკითხოთ, ის შეგიძლიათ ახლა უკვე დაწვათ. იმან 21-ში უკვე უნდა ამოწუროს თავისი ფლემამოსილება და აქ დაიწერება უკვე ახალი სურვილი. ან თუ გიგივია, ოდახლებურად თავიდან დაწერეთ, ხო? აი ეს მნიშვნელოვანი მოვლენები გვაქვს, კიდევ გვაქვს 4 გეომაგნიტური დღე. დღეს ხვალ ორშაბათი, სამშაბათი, შემდეგ ხუთშაბათი და კვირა. ეს დღეები ცოტა ყურადღებით ფრთხილად, თუ რაღაცა დისკომფორტი
სპორტი, გაგწნევა, ტკივილი, თავის და ასე შემდგომ პირველ რიგში ესე იგი წნევის გაზომვა და მეორე შესაბამისი პროფილაქტიკა, ხო? ეს არის რაც აუცილებელია. ეხლა გავითვალისწინოთ კიდევ რა მოვლენები. პირველ რიგში, ესე იგი კირჩხიბში ახლა მთვარე, უკვე ფაქტობრივად დღეს საღამოს შევა კირჩხიბში და ხვალაც კირჩხიბში, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან კარგი პერიოდია საოჯახო საამთესავო კონტაქტებისათვის, შემოქმედებითი მუშაობისათვის, ინტუიცია ძლიერდება, მასზე დაყრდნობით სწორად შევას აგეთვეთ, მაგრამ 4 შაბათს საღამოს, 5 შაბათი და პარასკევი. გულსეძარღვანი სისტემა სუსტდება. ამიტომ მეაქცევთ ყურადღება. არავითარი საუნა, სოლარიუმი, ფიზიკურ-ემოციური გადაღლა, სიმძიმეების აწევა და ასე შემდგომ. აბანოც არა. ანუ გულს მიეცი თავისუფლად მუშაობის საშუალება, არავითარი ზედმეტი ნერვიულობა. ამ მხრივ ეს პერიოდი ცოტა რთულია. რაც შეეხება შაბათ-კვირას, დალაგება, დასუფთავება, კიმწმენდა, კი ბატონო, ძველი რაღაცა გაქვთ, რაც დიდი ხანია გინდოდათ გადაგეგდოთ. მოგეშორებინათ, განთავისუფლდეთ ძველი ნივთების. აი, საუკეთესო დღეები. შაბათი და კვირა ამ კუთხით. სხვათა შორის ძალიან კარგი პერიოდია შაბათ-კვირა მავნეჩვევებისგან განთავისუფლებს. მით უმეტეს მოდის ესეთი მზებუდობის საკრალური დღე, ხო? ამიტომ ეს ტენდენციები გავითვალოთ. ესე იგი, დღეს ხვალ ცოტა რთული დღეებია. აი 17-დან უკვე შევდგეთ მნიშვნელოვან საქმეებს. ეხლა ვისთვის რა სირთულეა? დღეს და ხვალ, ღერძებისთვის. ძალიან ფრთხილად ახლობლებთან. ძალიან ხშირად ნერვებს გიშლიან ისინი და მithometas დღე და ხვალ შეიძლება აი არაფრის გამო პრეტენზიებიც გქონდეთ მეტი და შენ შეიძლება გქონდეს მეტი პრეტენზია მათ მიმართ. რამაც შეიძლება გამოიწვევს ურთიერთგაგების შემცირება და გარკვეულწილად ცოტა კონფლიქტური დაძაბული სიტუაციის შექმნა. ამიტომ აკონტროლე ემოცია პირველ რიგში და ეცადე მithometas ახლობლებთან არანაირ კონფრონტაციაში არ შეხვიდე, პრეტენზიებს ცოტა დაუკლოთ. ეს იქნება უკეთესი, მაგრამ დანარჩენი დღეები ძალიან კარგია. სხვათა შორის ეს ორი დღე დღეს და ხვალ ფეიკების ალბათობა გაქვთ ამიტომ გადამოწმენების მიერ ინფორმაცია. აი უკვე 4 შაბათიდან იაქტიურე. ჯანზე ხარ, ენერგია გაქვს ბევრი, სამუშაო იცოცხლე, მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყო და იმდენი ინფორმაცია არის. ხო, ეხლა შეხარ ყურადღების ცენტრში. ხო, წარმომიდგენია ეს რა არის, არ ვიცი, როგორ გადაიტანა მას არ ვიცი, მეტია გადაიტან, მაგრამ ჯერ ფიზიკურად ვიცი რა, მარტო საყურებლად არის ძნელი, უბრალოდ რა არ კონდეს არავითარი დავალება, როგორც ვახუმდა ვერ ეს გვაჩვენოს ყველაფერი კომენტარი. უბრალოდ რო უყურო, ხო? ის არის დაღლელი კაცო დღეში 4 თამაში და ეს წარმოვიდგენია, ასე რომ ვერთმა მოგცეს ჯანი, ენერგია და ამის საშუალება. ეხლა მოდი ამოვშოთ, რომ ამიტომ თლიანობაში ჩვენმა პერიოდი კარგია, ამიტომ ვიაქტიურე, აგად მრავალფეროვანი შეხვედრების, კონტაქტების, მოლაპარაკებების პერიოდი, ახალი იდეების რეალიზაცია, ხო და შესაბამისად ფინანსური შესაძლებლობაც გაუმჯობესდება 17-დან. რაც შეიძლება კუროებს. კუროებო, გაითვალისწინეთ თქვენი ერგოტონუსი ნელ-ნელა მატულობს, მაგრამ ჯერ თლად ჯანზე ვერ ახართ. ამიტომ ნუ გადაიღლებით. დღეს და ხვალ ანუ არ შაბათი, სამშაბათი, არავით არის სიჯუტი, არავით არის ზედმეტი პირდაპირობა და სიხისტე ურთიერთობებში. ეს მხოლოდ დაძაბავს სიტუაციას და კონფლიქტურ სიტუაციებს შექმნის. 17-დან პერიოდი გაცილებით უკეთესია, აი ამ დროს უკვე დაიწყეთ მნიშვნელოვანი იდეების რეალიზაცია. თქვენ გაქვთ საშუალება სხვაჩვენს ჩაებათ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებში, რომელიც მატერიალური კუთხით იქნება მომგებიანი და აი უკვე თქვენი საფირმო მუშაობა 7 ჯერ გაზომე ერთხელ გაჭერი, აი ეს პრინციპი, სიფრთხილე, მოქმედებისას მოგწევს უკვე ასევე კარგ მატერიალურ დივიდენდებს. საღირლებისთვის ინვესტიციების კაპიტალ დაბადებებისთვის პერიოდი 17 რიცხვიდან გაცილებით უკეთესია. ტყუპებს რაც შეეხება, ნუ რას უყოლია, მაინც მიხვდეთ იმის რომ დღეს ახალმთვარეობა ტყუპებშია, მაინც თავარი ფავორიტი ეს ნიშანი. იმიტომ რომ ზე მაინც გადის თქვენ ზოდიაქოს ნიშანს, ამიტომ აქტიურობა, ენერგიულობა, კომუნიკაბელურობა, გონებამახვილობა, წყინვალი მონაცემები იმისა რომ გახდეთ ლიდერი, ხელმძღვანელი, მიიზიდოთ ადამიანები, იყოთ კრეატიული და ეს ყველაფერი არის. და ძალაშია, მაგრამ რას მივაქციოთ ახლა ყურადღება დღეს და ხვალ უფროს თაობასთან ურთიერთობებს და ხელმძღვანელებთან. აი აქ არ მოხდეს გარკვეული დაპირისპირება და დაძაბულობა. აი ეს არის მთავარი. დანარჩენი დღეები არის გადასარევი. გინდათ ფინანსურად, გინდათ იდეების რეალიზაციის კუთხით, ყველაფერი გამოგდით. კირჩხიბებთან გადავიდეთ. ახლა კირჩხიბებად შემოკარგებოთ, ცოტა ფრთხილად გავიაროთ ეს პერიოდი. რატო? იმიტომ რომ უფრო განმარტოებისკენ ლტოლვა გაქვთ მეტი, იმიტომ რომ დაბადების წინა ზონა, თანახმთვარეობა და შემდგომ ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე ახდენზე გავლენას უფროსი თაობის ნათესავებთან მაქსიმალური სიფრთხილე. ყურადღება აქ ნუ წამოეგებით რაღაც პროვოკაციულ სიტყვებს, მოქმედებებს, იმიტომ რომ
აქ თქვენი წამოგება პროვოკაციაზე ადვილია, იმიტომ რომ უცბად არასტაბილურები ხართ. არაფერი ახალი მნიშვნელოვანი სარისკო აქ არ დაიწყოთ. მით უმეტეს დღეს და ხვალ, ორშაბათს სამშაბათი. მერე უკვე 4 შაბათიდან თანდათან სიტუაცია დაიწყებს გაუმჯობესებას და შემდეგ კვირიდან საერთოდ ვარსკვლავური დრო გეწყება და როგორ გაიფურჩქნებით, ამას ყველანი ჩვენ ვიხილავთ, ხო? რაც შეეხება ლომს, ლომ ეხა არ უჩივის, ჯანს აქტიურ ენერგიულია, წარმატებულია, შესაძლებლობებით საკმაოდ კარგია, ყოველხრივ რეფორმატორია, სიახლეების დრო აქვს მათ შორის, მაგრამ დღეს და ხვალ მაინც იყოს ცოტა ფრთხილად. რატო კონფლიქტების ალბათობა, ურთიერთ პრეტენზიების მათ შორის კოლეგებთან ხელმძღვანელობთ ცოტა მატულობს. ამ ხრივ უნდა იყოს ცოტა ფრთხილი და წინდახედული, მაგრამ უკვე 17-დან აქტიუროს ბიზნეს საქმეები, პოლიტიკური სფეროში თუ ჩართული კი ბატონო შეიძლება იყოს პირად ურთიერთობებში ძალიან წარმატებული, ახალი მეგობრული წრე შეიქმნას, მეგობრებთან ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა საკმაოდ წარმატებული იქნება და მომგებიანიც კი მისთვის. ქალწულებს რაც შეეხება, სხვა შორის ნელ-ნელა ჯანი ემატება. თუნდაც ყველაფერი 17-დან უფრო თვალსაჩინო იქნება და კოლექტიური საქმეც კი ძალიან კარგად წარიმართება. რაც ფინანსურადაც იქნება წარმატებული, მაგრამ ყველას ეს არ მოიწონება. ამიტომ დღეს და ხვალ გაითვალისწინეთ თქვენ თუ ხარ წარმატებული, ვიღაცეები თქვენ ზურგს უკან დაეწყებენ, ასე ვთქვათ, ჭორების ინტრიგების აგორებას. მით უმეტეს თუ რაიმე შეცდომა დაუშვით, მომენტალურად სხვისი თვალი ამას ხედავს და თქვენ საწინააღმდეგოდ იღენებს. ამიტომ ბატონო მიხეილ, ილია თოფურია, რომელიც დაბადებულია 21 იანვარს და წესით არის თხის რქა? კი. არა. არა? არა? 20 რო ყოფილიყო კიდე შეიძლება ეჭვი. 21 უკვე მერწყულია. მერწყულია პირველ რაუნდში გაუჭირდა გეიჯის წინააღმდეგ, მაგრამ მეორე რაუნდი ეხლა დაასრულდა სრულიად ჩვენი უპირატესობით, დაიღალა გეიჯი, ის პირველ რაუნდში საკმაოდ საინტერესო სერია შემოგთავაზა ილიას წინააღმდეგ, აუცილებლად აღსანიშნია, აი მეორე რაუნდში კი ძალიან გაუჭირდა და მე მგონი ძალიან ახლოს ვართ იმასთან, რომ ილია მე თავისი მე-18-ზე გამარჯვება. როგორც ახლა იცი რა, უნდა გავითვალისწინოთ, ხო ჩვენ ახლა ნაუშეთ რომ ახლა არის ტყუპების დრო, ტყუპები არის ჰაერისტიკია. ტყუპების ყველაზე მონათესავე ნიშანი არის მერწყული. ხო, როგორც ხვიჩა კარწყელიას ჰქონდა მშვენიერი პერიოდი, იმიტომ მერწყულია. ასევე ექნება ამას, იმიტომ რომ მერწყულისთვის ახლა დრო არის კარგი, 21 ეს უკვე მერწყულია. ამიტომ მე წარმატებას მოვლოცავ. რას ნერვიულობდი, გვეკითხა თავიდან ვეთქვი. ესე იგი, ამიტომ ქალწულები იღავთ ყურადღებით. რა ხდება ზურგს უკან? ჭორები, ინტრიგები შეიძლება, მაგრამ მაინც წარმატებული პერიოდი გაგვდა უკვე 17 რიცხვიდან შეგიძლიათ მნიშვნელოვან პროექტებში ჩაერთო და კიდევ უფრო მეტ წარმატებებს მიაღწიოთ. თან ერგო ტონუსიც მოიმატებს თქვენი. სასწორებს რაც შეეხება, მთავარი პრობლემა რა არის აქ სასწორისა? თავისუფლების შეკვეცა. აი პარტნიორებთან გაქვთ ესეთი პროცესი, შეიძლება ბიზნეს პარტნიორი, საქმიანი პარტნიორი, სასწავლო პარტნიორი, რაღაც ცდილობენ ისინი, რომ თქვენი თავისუფლება შეკვეცონ. აი ეს იწვევს თქვენში პროტესტს. ამას შეიძლება გამოიწვიოს გარკვეული დაძაბულობა. მაგრამ თლიანობაში პერიოდი ცუდი არ არის. მით უმეტეს 17-დან ერთ-ერთი საუკეთესო დროა იმისთვის, რომ თქვენ პარტნიორებთანაც ერთად განახორციელოთ პროექტები, თქვენი ინდივიდუალიზმი გამოავლინოთ, შემოქმედებითი ნიჭი და უცხოელებთან აქტიური კონტაქტების დრო. ამიტომ თუ პარტნიორები ნერვებს გიშლიან, აიღეთ ბილეთი, გაემგზავრეთ უცხოეთში, დიდ წარმატებას მიაღწევთ და ძალიან საინტერესო ადამიანებსაც გაიცნობ და დიდი შთაბეჭდილებებით ჩამოხვალთ. თლიანობაში პერიოდი კარგია 17 რიცხვიდან. რაც შეეხება ახლა მორიელს უფრო მეტად აქ ახლა განმარტოების სურვილი, რატო? იმიტომ რომ ინტუიციად გძნობს, რომ შეიძლება მოხდეს წინასწარ განუსაზღვრელ სიტუაციაში. და თუ აქ ესეთი ინტუიცია, ის ცდილობს, რომ ამას გვერდი ავაროს. თუ ინტუიციას არ დაეკნობა და მხოლოდ გონებრივი მონაცემებით იმოქმედებს, შეიძლება მოხდეს ამ სიტუაციებში, საიდანაც მე გამოსავალი იქნება ცოტა რთული. ამიტომ დღეს და ხვალ არავითარი პროვოკაციებს არ აყვეს, არავითარ საეჭვო წინადადებებს არ აყვეს. უკვე 17-დან დაიწყოს აქტიური მოქმედება. სადაც წარმატების შანსი ყველაფერ შეექნება საკმაოდ მაღალი. ოღონდ ენას ყველი დააჭიროს, საიდუმლო დაიცვას. რაც შეეხება ახლა მშვილდოსნებო პერიოდი კარგი გაქვს, ჯანსზე ენერგიულია, ოპტიმისტია, კეთილშობილია, კომუნიკაბილურია, გონებამახვილია, ბევრი რამ გამოსდის, წარმატების შანსი აქვს უზარმაზარი და გაითვალისწინოს, რომ პარტნიორული თანამშრომლობაა მთავარი. რაც მეტად პარტნიორებთან კარგი ურთიერთობა აქვს, გინდათ ბიზნეს, საქმიანი, სასწავლო, მით მეტად წახვალ წინ. მაგრამ ზოგიერთებს არ მოწონთ თქვენი წარმატება. ამიტომ ჭორების, ინტრიგების ტენდენცია ზურგს უკან არის, აკონტროლეთ.
აი კონტროლის შემთხვევაში უკვე შესტოებს არ დაუშვათ პროვოკაციებს არ აყვებით და ძალიან კარგად ნებისმიერ საქმეს მიიყვანთ ბოლომდე. თხის კას შესტოების დაშვების ალბათობა მაღალი აქვს რა კუთხით. მაგალითად, ზედმეტ ფინანსურ ხარჯს კაპიტალ დაბანდებებს მოერიდეთ მაქსიმალურად. ამ ხრივ ეს პერიოდი არ ვარგა. ამ დროს იყავით ყურადღებით, იმიტომ რომ შეიძლება კონფლიქტები მოხდეს ახლობლებთანაც, საერთო მიმართებაში ამ ხრივას თავდაჭერა არაზედმეტი სიჯუტის გამოვლენა მით უმეტეს ორშაბათს და სამშაბათს. აი 4 შაბათიდან ნელ-ნელა სიტუაცია დაალაგდება, ნელ-ნელა თქვენი ენერგოტონუსი მოიმატებს, ცოტა უფრო განწყობა გაუმჯობესდება და მერე წახვალ წინ. დღეს და ხვალ არავითარი ხელშეკრულებები მოლაპარაკებებით, რომ გახსოვდეთ, მაინც ახალმთვარეობის დღეებია, ცოტა რთული თქვენთვის. რაც შეეხება მერწყულებს, ნუ აგერ ვისაუბრეთ ჩვენ ტოფორიაზე და ასე შემდგომ მერწყულები ხა ჯანზე არიან, ენერგია აქვთ, იღბადიც არის, მაღალი ტენდენციებია. თავარი მათთვის ახლა პრობლემა არის რა, პირადი ურთიერთობა. აი აქ არ იყოს სირთულე, იმიტომ რომ აქ შეიძლება ცოტა სიტუაცია დაიძაბოს და აი ამან შეიძლება ეს ნიშანი ფსიქოლოგიურად ცოტა მოშალოს. თუ ეს სფერო აქ სტაბილური, თლიანობაში ძალიან წარმატებული პერიოდია, იმიტომ რომ იცით ახლა თორსა ადამიანს პირად ურთიერთობებში სირთულე შეექმნება, ეს მერე იშლება. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი რაც მას უშლის ხელს. თუ ეს სფერო აქ აწყობილი, ყოველხრივ იქნება წარმატებული, თუ რომ ჯანსი ენერგია, იღბალემის მხარეს არის, წარმატების შანსი გინდათ საქმიანობაში, გინდათ ბიზნეს კუთხით შემოქმედებაში, აქ ძალიან კარგი. განსაკუთრებით დღეს და ხვალ ახლა ჩემზე რო იყოს და ილია ტოპორია ჩემთვის რო ეკითხა მე დღეს არ დავნიშნავდი მას არანაირ ახალმთვარეობაზე არანაირ ესეთ სერიოზულ ბრძოლას თუ რა ახალმთვარეობაზე ყველაფერია მოსაუდნელი წინასწარ განუსაზღვრელი პერიოდია მე ხვდით და ტრავმილობის ალბათობაც არის ძალიან მაღალი შეიძლება მოიგოს მაგრამ ვერთ პარტნიორს რაღაცა ტრავმა მიიღოს რომ მე გააცვალოს იმან აი მე მაგალითად დავნიშნავდი 4 შაბათს 5 შაბათს და კიდევ უკეთესად წარმართავდა ყველაფერს მაგრამ ნუ რა ხან დღეს არის მას იმედია მიულოცავთ მალე წარმატებებს. და რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშანს, პირველ რიგში თევზებო გაითვალისწინეთ პერიოდი თქვენთვის დღეს და ხვალ ცოტა რთულია, ახალი მთვარეა, მოქმედებს თქვენ ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე და თან ადვილად ენდობით ხვებს, რომლებიც ესწრებიან მე თქვენს მოტყუებას, ამიტომ ახალ ნაცნობებთან, ახალ მეგობრებთან იყავით ხილად. ჩვენმატიდან უკვე შანსები წარმატებისა მოიმატებს, გინდათ ბიზნეს სფეროში, გინდათ ინდივიდუალური საქმიანობა, კოლექტიური მოქმედება, გაცილებით წარმატებული იქნება და აქ უკვე შეგიძლიათ მნიშვნელოვანი სასიკეთო ცვლილებები შეიტანოთ თქვენს ბედიღბალში და სახლში. გაალამაზოთ სახლი, ახალი ავეჯი იყიდოთ, შეიძლება ახლებურად მოაწყოთ სიტუაცია და ეს კომფორტი სახლში მოგცემთ წინსვლის კარგ პერსპექტივებს. ამიტომ 17 რიცხვიდან შეუდეკეთ მნიშვნელოვან საკითხებს. დღეს და ხვალ გავიაროთ ხილა და აკონტროლეთ თქვენი ემოციები. მოკლედ დღეს და ხვალ ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის საფრთხილო დღე არის, ეგეთი დასკვნა გამოგვიყვება. ჯანმრთელობასაც ყურადღება, ურთიერთობებში ცოტა ფრთხილად და რაღაც სარისკო მოქმედებებს მოერიდოთ. განსაკუთრებით დღეს. დიდი მადლობა გავიგეთ მნიშვნელოვანი